მოგესალმა ბიტტი აჯიზა ყველასთვის კარგად ნაცნობი ტოპ მოდელი თაკო ნაცლიშვილი სოციალურ ქსელში დიდი პოპულარობით სარგებლობს. მისი ფოტოები გამომწარების მხრიდან ყოველთვის დიდ გამოხმაურებასა და დადებით შეფასებას იმსახურებს. კითხვები მოდელის პირადი ცხოვრების შესახებ მუდმივად ისმის, თუმცა ის ამ თემაზე ხმამაღლა არ საუბრობს, როგორც გასულ წელს გახდა ცნობილი თაკოს რჩეული ოთო ხუროძეა. მიუხედავად იმისა, რომ თაკო ნაცლიშვილს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მის საზღვრებს გარეთაც უამრავი გულშემატკივარი ჰყავს, როგორც აღმოჩნდა, ის ბოდი შეიმინგის მსხვერპლია და სხეულის ფორმების გამო სააგენტოები უარსეუბნებიან. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ამის მსხვერპლი ვარ. 8 წელია ვმუშაობ და აღარ მიყირს 200-მდე კასტინგზე სირბილი. თან როცა ვიცი, რომ ისევ უარს მეტყვიან, თუ რომელიმე ბრენდი დამიბარებს, აუცილებლად გამოვალ. მოდის ტენდენციები ბრუნვადია და მოუნდებათ მალე ისევ ჩემი ტიპის მოდელები, წერს თაკოს სოციალურ ქსელში. მოდელი გამომწარის კითხვასაც პასუხობს და მოდის ცვალებად ტენდენციებზე საუბრობს. ტრენდულია უცხო ტიპაჟის უცნაური გარეგნობის მოდელები. არ არის საუცილებელი, რომ სილამაზის სტანდარტებში ჯდებოდეს. პირიქით, ჩემი აზრით, მისასალმებელია ეს გადაწყვეტილება, მაგრამ თუ მრავალფეროვნება გახდა ტრენდული, ყველა ტიპაჟი უნდა იყოს მისაღები. ჩვენებაზე ან ძალიან გამხდრებს, ან ძალიან დიდ მოდელებს ირჩევენ. ჩემი აზრით, მოდელები, რომლებსაც სხვა პარამეტრები აქვთ, არ უნდა შეზღუდონ. თუ მკერდი აქვს მოდელს, მაგის გამო ხსნიან ჩვენებიდან, და ეს სწორი არ არის. ყველა სხეული განსხვავდება და ყველა მისაღები უნდა იყოს. თუ ბრენდი ამბობს, რომ მისთვის მრავალფეროვნება მნიშვნელოვანია, განმარტავს თაკო. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.